ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობ. სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ოთხმა ლიდერმა დატოვა. როგორ აფასებენ ამ ფაქტს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები ახალციხეში? ნამდვილად ეს ჩვენთვის მოულოდნელი იყო. სამისოთ არანაირი წინაპირობა არ არსებობდა. ძალიან გულდასაწყვეტია რომ ესეთი პოლიტიკური ჩვენი თანამოაზრეები გავიდნენ ჩვენი რიგებიდან. Ну თავიანთი გადაწყვეტილება კიდევ მეორე არ ყოფილა წინაპირობა სამისოთ რაიმე დაპირისპირება ან ასთა სხვადასხვაობა. მე ვფიქრობ რომ რომც მოხდეს ესენი და გავიდნენ ჩვენი რიგებიდან, ჩვეულებრივად გააგრძელებენ პოლიტიკურ საქმიანობას, იმ მიზნებს არ უღალატებენ, იმ პრინციპებს, რა პრინციპებითაც არიან მოსული ისინი პარლამენტში. პარტია არის ცოცხალი ორგანიზმი და ალბათ შიგნით ხდება რაღაც გადაადგილებები ან ასთა სხვადასხვაობა, რაღაც კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით შეიძლება ვერ შეთანხმდნენ კონკრეტული პიროვნებები, ყველგან ხდება, ოჯახში ხდება ადამიანებთან, მაგრამ ერთი ის არის, რომ პარტია როგორც ბატონ სერგუნ განაცხადა რადიანმა არ არის რაღაც მეგობრების კლუბი, რომ რაღაცას გამო რაღაცები დათმო და გახვიდე, მაინც არ მოვიწონებ ამნაბიც, მაგრამ ნახოთ დაველოდოთ მოვლენებს, რას გეტყვიან, რა იყო მიზეზი, იქნებ ადამიანებს პრო სწორი არგუმენტი ქონდეთ, რისთვის დატოვეს ეს მოძრაობა. მოულოდნელი, ჩემთვის მათიეს ნაბიჯი, ჩვენი პარტია არის ერთადერთი ალტერნატივა ასე ვთქვათ, უმრავლესობის დღევანდელი უმრავლესობის დამოკიდებული ხელისუფლების ყველაზე ძლიერი ოპოზიციური პარტია, ამიტომ რესურსი ჩვენ პარტიას ძალიან დიდი გააჩნია, მითუმეტეს გამოცდილებაც გააჩნია, ისე ამდენადაც ძალიან ბევრი იყო ხელისუფლებაში იყო და მოღვაწეობდა, ამდენად არ ამგონია რომ ეს რაღაც ძლიერი დარტყმა იყოს, ნუ შეიძლება ეხლა ცოტა გაუკვირლობის ფონზე რაღაცებს კონდეს ადგილი, მაგრამ იმის რესურსი ჩვენ პარტიას ნამდვილად გააჩნია, რომ სულ მოკლე პერიოდში დავუშვათ ეს ნაკლი წარმოფხვრას და ჩვეულებრივ რეჟიმში გაგრძელოს მუშაობა. მე აზრით ალბათ რაღაც ზეწოლას ქონდა ადგილი თუ არა, როდესაც პარტიის აღმასრულებელი მდივანი თანამდებობას ტოვებს და ფრაქციას ტოვებს, უბრალო მიზეზის გამო არ შეიძლება ესეთ რამე მოხდეს. ალბათ რაიმე ზეწოლას ქონდა ადგილი. ოდით განვე მოდიან ესენი ნაციონალური მოძრაობის წევრები იყვნენ და ესე ერთი ხელის მოსმით თანამდებობებს და მანდატებს არ დატოვებდნენ. მე ვიცი რომ არ წასულან და ხვალი გადაწყვეტა ყველაფერი წინასწარ არავინ არაფერი არ იცის, ჭორებია ყველაფერი. დარწმუნებული ვარ რომ არ წავლენ მაგ ხალხის პარტიიდან. უბრალოდ გავცელდა ხმები თორე შეაწავლეს. არა მგონია ზეწოლას რო ქონოდა ადგილი, იმიტომ რომ მაგათმა ისეთი დრო გამოიარეს, როგორც შეიძლება ზეწოლა თუ იყო აქამდე წავიდოდნენ ზეწოლის გამო.